რამდენიმე დღეა მეცხრეარხის ნახვა თბილისის მოსახლეობას ტელევიზორების ჩვეულებრივი ანტენით შეუძლია. ამ წუთებში კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში სხდომა მიმდინარეობს. სხდომაზე ტელეკომპანია სტერეო პლუსის მიერ მეცხრეარხისთვის სიხშირის მიცემის კანონიერებას იხილავენ. სტერეო პლუსის მფლობელი დავით ზილფიმიანი ყველანაირ კანონდარღვევას უარყოფს. სხდომა დღის 5 საათზე დაიწყო, თუმცა გადაწყვეტილება ამ დრომდე არ მიუღიათ. სხდომას ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე კვერენჩხილაძე ესწრება. ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. თორნიკე, რა პრეტენზიები აქვს კომისიას? სტერეო პლუსის მიერ სიხშირის მეცხრეარხისთვის სიხშირის მიცემის კანონიერებასთან დაკავშირებით სხდომა 5 საათზე დაიწყო კომისიაში და ამ დრომდე გრძელდება. კომისიის იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი კახი ყურაშვილი სტერეო პლუსის ხელმძღვანელს დავით ზილფიმიანს ადანაშაულებს იმაში, რომ მან თავისი კუთვნილი ლიცენზია F13 ტიპის ლიცენზია არასწორად გამოიყენა და მეცხრეარხს მისცა საეთერო მაუწყებლობის საშუალება. საკმაოდ მწვავე დებატების ფონზე მიმდინარეობს კომისიის სხდომა და თქვენ შეგიძლიათ კადრების მიადენოთ თვალყური ამ მიმდინარეობას. შეუძლია თუ არა მეცხრეარხს გაუწიოს რადიოხაზებით მომსახურება, როგორც მოძრავ ისე ფიქსირებულ მისამართებზე, ისე რომ არ გავიდეს 6 მეგაჰერციანი დიაპაზონიდან. და რატომ არის საჭირო, რატომ ხდება საჭირო 6 მეგაჰერციანი დიაპაზონიდან გასვლა, რაც ნახეთ დღეს იმ ვიდეო მასალაზე, რომელიც შემოწმების არც ხვა დილიდან აღარ მიქნები გასული. ვინაიდან ვისი ტელევიზორიც ადაპტირებულია ამ სიგნალის მიღებაზე, ისინი კლავინდებურად შეძლებენ მიღებას. ისევე როგორც თუკი შევცვლიმე სტანდარტს და დამატებით ხარჯებს გავწევ, ისევ ვისი ტელევიზორიც ადაპტირებული იქნება ამის მიღებაზე, ის ისევ მიიღებს. დავით ზილფიმიანი აცხადებს, რომ ის სიხშირე, რომელიც ის ლიცენზია, რომელიც მისთვის არის განკუთვნილი, F13 ტიპის ლიცენზია ითვალისწინებს 6 მეგაჰერც სიხშირეზე სიხშირეს და ის საშუალებას აძლევს ნებისმიერ ტელევიზორის მფლობელს, თანამედროვე ტელევიზორის მფლობელს დაიჭიროს მეცხრეარხი, რასაც კანონდარღვევად ის არ მიიჩნევს და კონკრეტულად კანონშიც მითითებული არ არის, რომ მეცხრეარხის საეთერო მაუწყებლობა კანონდარღვევა არის, თუმცა ამაზრს არეთანხმება კახი ყურაშვილი და აცხადებს საპირისპირო განცხადებას აკეთებს და ამბობს, რომ სტერეო პლუსს ჰქონდა გადახრა 1.2 მეგაჰერცით და ის შევიდა ტელეკომპანია პირველი სტერეოს სიხშირეში, რაც უკვე სამართალდარღვევათა კანონის მიხედვით დანაშაულად ითვლება. თუმცა დავით ზილფიმიანი აცხადებს, რომ ის მზად არის გამოასწოროს ეს დარღვევა, თუმცა ამის მიუხედავად ის აცხადებს, რომ მეცხრეარხის დაჭერას თბილისში ზოგიერთი ტელევიზორის მფლობელები მაინც მოახერხებენ, იმისთვის რომ მან დაამტკიცო საკუთარი სიმართლე, ის კომისიასთან წინადებით შუამდგომლობით მიმართა მან კომისიას და მოითხოვა ექსპერტების დასკვნა, რომელიც დაკომპლექტება იმ ადამიანებით, რომლებსაც ესმით ეს სფერო. და დავით ზილფიმიანი აცხადებს, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა მაინც მოახერხებენ დედაქალაქის მაცხოვრებლები მეცხრეარხის დაჭერას. შუამდგომლობას დააკმაყოფილებს თუ არა კომისია, ეს ჯერჯერობით უცნობია. შეგახსენებთ, რომ კომისიის სხდომა ამ დრომდე მიმდინარეობს. მადლობა, თორნიკე კვერენჩხილაძე საუბრობდა პირდაპირ.